Ბოლო კვირების განმავლობაში ყველაზე ხშირად გამოყენება ტერმინებს შორის ამორჩეველთა მოსყიდვა ერთ-ერთი ლიდერია. არანაკლებ პოპულარულია სიტყვათა შეთანხმებები, გარკვეული ძალები და ერთი ქვეყანა. ჟანრის ლოგიკიდან გამომდინარე, საბოლოო ჯამში ყველა ამ ტერმინს თავი ერთ წინადადებაში უნდა მოეყარა. ასეც მოხდა. საკრალური ფრაზა ბრიუსელში საქართველოს პრეზიდენტმა წარმოთქვა. ერთი მხრივ საქართველოს ინტეგრაცია ევროპაში ძალიან შეუქცევა და დიდი, მეორე მხრივ საქართველოს გარშემო ხელისფათული, რა თქმა უნდა, სულ უფრო მძაფრდება განსაკუთრებით არჩევნებთან დაკავშირებით, ერთი მხრივ იაფასიანია ცდელობა ერთი ქვეყნიდან შემოსული ფულით ცხრებივით იყიდონ ჩვენი ხალხის მაგეგოლებ და სული უპატივცემლობა ჩვენი ხალხის არჩევანის, რომელიც რა თქმა უნდა უბრალოდ მიუღებელი კი არ არის, საერთოდ არაცივილიზებულია ყველა ნაირ კრიტერიუმებით, განსაკუთრებით რა თქმა უნდა ახალი კრიტერიუმებით, ევროპის კრიტერიუმებით. მათთვის, ვინც ქარაგმა ვერ გაიგო, განმარტავ. მთელი ეს ცხრები ერთი ქვეყანა და დაუშვებელი და მიუღებელი მხოლოდ იმას ნიშნავს, რომ პრეზიდენტის თქმით ქართული ოცნება რუსული ფულით ამორჩევლის მოსყიდვას ეწევა. ცხადია, პრეზიდენტს არაფერი უთქოს იმის შესახებ, თუ რა ხერხებით ცდილობს იმავე ცხრების კეთილგანწყობის მოპოვებას ნაციონალური მოძრაობა. ამის შესახებ ჩვენ შემდეგ რუბრიკაში. რამეთ ივნის თელასის კომერციული დირექტორის თანამდებობაზე ზურაბ არსოშვილი დაინიშნა. პრინციპში დიდი არც არაფერი. ბატონი არსოშვილი თანამდებობებს მიჩვეული ადამიანია. სხვადასხვა დროს ფინანსური პოლიციის სამართლოს უფროსიც იყო, გვარდიის დეპარტამენტსაც ხელმძღვანელობდა, პარლამენტშიც მოხვდა და ქართლის გუბერნატორადაც უმუშავია. თელაში კი ენერგეტიკის სამინისტროდან გადავიდა. ეს რაც მის საჯარო კარიერას ეხება, არაოფიციალურად ბატონი ზურაბი ერთ-ერთი მათგანია, ვისაც ხალხურ ზეპირსიტყვიერებაში ზონდერს უწოდებენ და ვისი თავარი დამსახურება ხელისუფლების წინაშე მოსახლეობის დაშინებასა და არჩევნების გაყალბებაში გამოიხატება. ერთი სიტყვით, ზურაბ არსოშვილი 100%-იანი ნაციონალია. და სწორედ აქ შემოდის თემა, რომელსაც პრეზიდენტი დელიკატურად ერთ ქვეყანას უწოდებს. სააქციო საზოგადოება თელასი ძირითადად რუსული კომპანიაა, რომლის აქციების 75%-ის ფლობელი რუსული სახელმწიფო კომპანია რაო ეესია. არის რაღაც ანტიკური იმაში, რომ ნაციონალური მოძრაობის თვალსაჩინო წარმომადგენელი რუსული სახელმწიფო კომპანიის კომერციულ დირექტორად, ანუ არსებითად ფინანსური ნაკადების მაკონტროლებელ თანამდებობაზე ინიშნება. სხვა სიტყვებით, თუ ვიტყვით, ნაციონალური მოძრაობის წევრი რუსეთის ხელისუფლებაზე მუშაობს. თუმცა არანაკლებ მნიშვნელოვანია პროცესი, რომელიც არსოშვილის თელაში გადასვლის შემდეგ დაიწყო. როგორც მეცხრე არხმა აღმოაჩინა, თელასის წარმომადგენლები ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებს საარჩევნო ხმების სანაცვლოდ ელექტროდავალიანების ჩამოწერას პირდებიან. ბატონ ზურაბ, როგორ დაინიშნეთ რუსული კომპანიის მართვაში არსებული თელასის კომერციულ დირექტორად? ბატონ ზურაბ, შემიძლია ჩავთვალო, რომ რუსებთან მოლაპარაკების შედეგია ეს? ბატონ ზურაბ, პრეზიდენტის სიტყვებით, თუ ვიტყვით, სამწუხაროდ საქართველოში არსებობს გარკვეული ძალა, რომელიც ერთი ქვეყნის ფულით ამორჩეველთა ხმების ყიდვას ცდილობს. ვინც ქარაგმა ვერ გაიგო, მათთვის გავიმეორებ. ნაციონალური მოძრაობა ზურაბ არსოშვილის სახით რუსული ფულით თელასის გავლით მოსახლეობის მოსყიდვას ეწევა. მატრიცის შემდეგ რუბრიკაში ისევ ფინანსებზე ვისაუბრეთ, ოღონდ ამჯერად ფულის სამშობლო ირანია, მიზანი კი საქართველოს პრეზიდენტის შვილად წოდებული ლაზიკა.